აუცილებლად პრობლემაზე უნდა ვისაუბროთ, საჭირო პრობლემაზე. დღევანდელ რეალობაში აშკარად იკვეთება უთანხმოება ქალისა და მამაკაცის ურთიერთობაში. ხშირად ქალები ცდილობენ გარდაქმნან შეყვარებული მამაკაცები ან ქმრები მოაქციონ თავის ჭკუაზე. ქალის პრეტენზიები მაშინ უფრო მძაფრდება, როცა ის ცოლი ხდება და ბავშვს აჩენს. ნეტა რატომ ივიწყებს ქალი, რომ ის კაცი, რომელზედაც მზედა მთვარე ამოსდიოდა, ისევ ისეთია, როგორიც შეუყვარდა, მაგრამ დღეს ის აღარ მოწონს. ამ დროს კაცი ვერ იტანს კონტროლს, ეჭვიანობას და გამუდმებულ შეკითხვებს: სათხარ? მალე მოხვალ? რატომ აგვიანებ? თუმცა კაცებიც იცვლებიან, როცა ისინი ქორწინდებიან. გამიკეთე, გამირეცხე, საჭმელი მომიტანე, მოკლე კაბარ ჩაიცვა, გულამოღებულს ნუ იცვამ და ათასი ასეთი. ცოლქმრის პრობლემები სხვა რაკურში, სტუმრები სტუდიაში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით. დღევანდელი თემა: ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა ოჯახში, შეყვარებულ საყვარელ ქალთან და ასევე შეყვარებულ და საყვარელ მამაკაცთან ერთად. მოკლედ, ძალიან მიხარია თქვენი ჩემთან სტუმრობა. სოფო, მოდი შენგან დავიწყებ. ძალიან ხშირად ამბობენ, რომ როცა ქალი სტატუსს მიიღებს, ცოლის სტატუსს, მერე თან ბავშვსაც გააჩენს, უკვე შემოიდებს დოინჩს და შეუძლია თავისი პრეტენზიები უფრო მძაფრად განავითაროს. არ არის ეგრე, ნამდვილად პირიქით მე უფრო მომწონდა ის შეყვარებულობის პერიოდი, ვიდრე ის სტატუსი და ცუდ რაღაცას ვამბობ ხო ეხლა? ანუ რა თქმა უნდა მიხარია, მაგრამ აი ეს დოინჯიანი ქალის როლი ცოტა ჩემთვის უცხოა. არ გინდოდა რომ აი სტატუსი ქონოდა, რომ აი მე რა თქმა უნდა სტატუსი ეს აუცილებელი ხარ, როდესაც ტრადიციულად გაზრდილი ხარ, მით უმეტეს საქართველოა, მით უმეტეს მეოჯახე ადამიანი ხარ ბუნებით და გინდა ყავდეს ამაზე ოჯახი, რატომაც არა, მაგრამ დოინჯიანი ქალის სტატუსი ცოტა ჩემთვის. მანამდე თუ იყავი სახლში? არ, მაშინ არ ვიყავი. მიხვედი სახლში, იქ პერესტადოვკა როგორ არის ქართულად? გადადგა. მიხვედი სახლში. უარ გადალაგება, გადალაგება. გადალაგება სა ოჯახში, მაგი და აქ არ გვინდა. არა, პირიქით ჩემთან ცხოვრობთ და არანაირი პრობლემა. აა, შენთან ცხოვრობ. მიჩარ თუ გადალაგე. შენი და შენი დედამთილის ისტორია არის რაღაცა ლეგენდა. როგორ მოახერხე? ცირა მოხერხება არ დამჭირდა, იმიტომ რომ ისიც ძალიან საყვარელია და მეც და რაღაც ორმა საყვარელმა ადამიანმა ერთმანეთს ფანტასტიურად გაუგეთ. მე ვფიქრობ, რომ მამაკაცი მაინც ოჯახში უნდა იყოს ლიდერ პოზიციაზე, არა იმ რაღაც გენდერული თანასწორობა არ მომწონს რაღაცა, არა. უბრალოდ აი მე ვფიქრობ, რომ კაცს მაინც თავისი სტატუსი აქვს ოდითგანვე. ანუ ოჯახში უფროსი უნდა იყოს. ну ведь რა რაღაცა ეტა რაღაცით მაღლა უნდა იდგეს რაღაცით მაღლა ნინო რაღაცით მაღლა უნდა იდგეს ოჯახში მამაკაცი მთელი ცხოვრება მქონდა საყვედურები დღემდე გუგასკენ რომ მე ზედმეტად მაღლა ვიდექი და დაიღალა ჩემთან ამობობღებით არ ვარ კლასიკური გაგებით ალბათ ცოლი თუმცა მე ვთვლი რომ შემი მეუღლე საკმაოდ დგას თავისი მაღლეზე რა ვიცი რა სად უნდა ტაბურეტკაზე უნდა შემოვდგათ თუ როგორ არის არა აი მაგალითად მე ვიცი რომ შენ ძალიან ისეთი ლიდერი ხარ და წამყვან პოზიციაზე ხარ სადაც არ და იყო ოჯახში როგორი ხარ? იცი მე ყოველთვის უთმობდი ჩემს მეუღლეს ამ წამყვან პოზიციას, მაგრამ მას ოჯახში დათმობა პოზიციის წაყვანის დიდათ არ აღაფრთოვანებს, მთლიანად უნდა რომ წამყვან პოზიციაში იყოს და ჩემთან ეს ცოტა რთულია და ამიტომ სულ არის იმის შეგუებაში და დღემდე ვერ ეგუება ჩემს ოჯახ გარე მდგომარეობას და მე მისი მესმის. და თუ ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ რაღაც საკითხებში დაგიმალავს რაღაცები, რომ არ გინდა რომ გაიგოს ან რაღაცა? არა, უფრო მას. და როცა შენ იგებ რაშვები მე? ო, მე ძალიან ცუდად თავდება ხოლმე, კი. შეყვარებული იყავი, მე გახდი ცოლი და რაღაც პრეტენზიები თუ გაგიჩნდა? პრეტენზიები არ მახასიათებს, იმიტომ რომ როცა რაღაცა მინდა, იმას ვიღებ. პრეტენზიებს პირველ რიგში ჩემ თავს ვუყენებ და თუ რაღაცა არ არის
არის ისე როგორც უნდა იყოს, ეს ძირითადად ჩემი ბრალია და არა სხვისი. რამდენი წელია ერთად ხარ? 25. ძიმე კრიზისი თუ ქონია ხოლმე, პატარა კრიზისებზე ამილა. კი, რა თქმა უნდა. რა დონემდე მისულა? დავიშალოთ? კი, ყოფილა ეგეთებიც, კი. და რომელი თმობს მერე? გუგა. ოხა. ჩემი სიჯიუტის გამო კლიდან გადავიჩეხები, ამიტომ მე არასოდეს არ ვთმობ. ჩემნაირები ბევრი არ არის, გია. ორა. მაშინ ან უნდა არჩიოს, ან მე ან ვიღაცა ლოქო. და ლოქო შეიძლება ერთხელ შეჭამო და შავი ხიზი ლალა ყოველთვის კარგია, გია. მაგრამ ხო არის რაღაცა, რომელსაც ვერ აპატიებ ქმარს? ო იცი რა არის, როცა ჩაიდენს ეგეთ რაღაცას, რომ ვერ გავიგებ და ვერ ვაპატიებ, ამას გაიგებთ, როდესაც გუგას გავდგამ ჩემოდნებით გარეთ. და რახან გუგა ჯერ ჩემოდნებით გარეთ გადგმული არ არის, ჯერ ასეთი რამ არ ჩაუდენია. შენ ახსენე ჩემოდნები? ცოტა ტანსაცმელი აქვს, ერთი ჩემოდნები ეყოფა. ჩემოდნები დაგჭირება შენ იმდენი ტანსაცმელი? მე არა. მე არასოდეს არ დავაშავებ, გია, და ამიტომ თუ დავაშავებ, ისე დავაშავებ, რომ მარტო მე გავიგო. აი რო გაიგო, რომ სადღაც ბავშვი ყავს. იცი რას ვიზამ, იმ ბავშვთან მოვიყვან. გუგას გააგდებ? არა, გუგას გაეზდება გასავალი ძალიან ბევრ მაგათ. კაცებისთვის ყველაზე სუსტი ადგილი არის ჯიპე. მოუწევს 10 მაგი შრომა დიდი ოჯახისათვის. მე ასე ვფიქრობ. ცი რატო ვფიქრობ, რომ ჩემი შვილების დაძმა ვიღაცა ქალთან არ უნდა გაიზარდოს, რომელსაც შეუძლია ესე ვიღაცა კაცთან წამოგორდეს და ბავშვი გააჩინოს. ეხლა მე სტუდიაში შემომყავს ბავშვი. თუ მაგათია ეგრევე დაეთყობა, დნმ-ი არ დაჭირდება. დაგე, მოსეირება როგორ გაიცინეს? არ არის ბავშვი. რაღაცა მომემზადე ექშენისთვის და უკვე წარმოვიდგინე გუგას როგორ ჩეჩავ. თუმცა თმა აღარ დარჩა, მაგრამ მაინც. ლიზა. აი რა ქალები, მაინც როგორი მერკანტილურები ვართ. აი როგორ დავსჯიო და აი უფრო მეტ ფულს მოვატანინებ. კაცები საუკეთესო დასჯა ეს არის. იცით რა არის? აი ვიბრძვით თითქოს თანასწორფლებიანობა გვინდა, მაგრამ მაინც ქალისთვის კაცი რჩება ის, ვისაც მოაქვს ოჯახში ფული. ისე რა, არა, ვერ დაგეთახმები. მე და ჩემ მეუღლეს თანაბარი შემოსავლები აქვს. ასე რომ მის შენ ფულს არ დაახარჯავ ხო იმ ბავშვს? არა, რატო? მე ბავშვის მიმართ ცოლის ფული თავის ფულია. არა, ლევან, აი ძალიან ვსები. მე ჩემი ოჯახი არ გავს სხვა დანარჩენ ოჯახებს. ესე არ არის. მე ყოველთვის თანაბრად ვინაწილებდი ყველა ჯაფას, ყველა პასუხისგებლობას. იყო დრო, როდესაც სანამ გუგა ფეხზე დადგებოდა და ქირურგიაში დაიწყებდა, ასე ვთქვათ, ანაზღაურების აღებას, ქირურგები უფრო გვიან იწყებენ ფული შოვნას, ასე ვთქვათ, ვიდრე მე ვარჩენდი ოჯახს. ასე რომ მასე არ არის. მატერიალურად გაგჭირვებიათ ოდეს მე? რა თქმა უნდა, ახლა როგორ შეიძლება საქართველოსში ცხოვრობდე და ყოველთვის მატერიალურად ყოფილი? აი პურის ფული არ ქონია. არა, მასეც ვერ ვიხსენე. ლიზა ძვირფასო, ჟენი დამოკიდებულება. არა, იცი რა არის? უბრალოდ ნინოს მოდელი, ეს არის მათი ოჯახის მოდელი. რა თქმა უნდა. რომელიც, აი როგორც პაზლი, ხო, თუ პაზლი შეივსო, მაშინ ყველაფერი კარგად არის და იდეალური. არ აქვს მნიშვნელობა იქ ცოლია, ლიდერი თუ ქმარი. თუ პაზლი არ შეივსო, მაშინ არის აი ეს დისკომფორტი და გაყრა და ასე შემდეგ. ნინოს შემთხვევაში, ნინო, მე მგონი, უფრო მეტად ეხლა უბრალოდ ცოტა ესე პუბლიკაზე თამაშობს და რა თქმა უნდა, ცოტა როლშია, ეს გასაგებიც არის, შენ ხო შოუში ვართ ეხლა. გამოდის, რომ ის არის ძალიან თავდაჯერებული და არის ოჯახი, ესე ვთქვათ, მას მიყავს და მაგრამ სინამდვილეში არა, ნუ როგორ მე თქვა დამიფაროს ოჯახი მე წავიყვანო. სახე ხარ, შენ ხო აღიარე ნინო, რომ შენ ხარ სახე. ანუ ლიზა, მოდი შენზე ვილაპარაკოთ. ძალიან მაინტერესებს. მე უბრალოდ პატარა რემარკა გავაკეთე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ გუგა ოჯახში ლიდერიც არის თავის პროფესიაშიც და უბრალოდ მას მოსწონს, რომ ყავს ესეთი კაშკაშა ვარსკვლავი მეუღლე, როგორც არის ნინო ნადირაძე კუზანოვა. ანუ შენ კიდე თქვა, რომ მე თოჯინა ვარ, რომელსაც გუგა მაკაშკაშებს? ესე არ არის ჩემო ლიზა. მე ვფიქრობ, კარგი. შენ როგორი ცოლი ხარ? მე ვიყავი როგორც ახალი საქართველოს ისტორია. ჯერ ვიყავით იმ საბჭოეთში, მერე დადგა რევოლუციის დროს, მერე მოვიდა ერთი მთავრობა და მერე განვითარდით და დღეს ვართ უკვე ევროპული საქართველო, მე ესე ვიტყოდი. მე ვთხოვდებოდი იმ ტრადიციულ საქართველოში, სადაც გოგო ქალიშვილად უნდა გათხოვილიყო, სადაც დედამ გამატანა კულინარული ციგნი და იქ პირველი იყო სუფხარჩო და ბორში. შეძინი გაგატანა, მე უკვე ცოდნა.
წიგნით წავედი, წიგნი ამჭირდება. Და მე შემიცვალე. არ გეგონა ქმარი ესეთი იყო და მე ესეთი ყოფილა. ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ ცოლები აპირებენ ქმრების ხასიათების გამოცვლას. პატარა ასაკში გავთხოვდი და ბუნებრივია მაშინ რატომღაც დარწმუნებული ვიყავი, რაი მამა ჩემი როგორიც არის ზუსტად ისეთი უნდა იყოს ჩემი ქმარი, ანუ არ უნდა ეწეოდეს, არ უნდა სვამდეს და უნდა იყოს მფრინავი, მფრინავი იყო მამა ჩემი. მაგრამ მე მივხვდი რა თქმა უნდა და დიდი მადლობა ჩემ მეუღლეს რომ მომცა საშუალება და ეგრევე არ გამეყარა და მომცა დრო რომ მე მივხვდარიყავი რომ ეს იყო შეცდომა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადააკეთო მამაკაცი. ხო დამცდელობა? არა, არ ქონია, იმიტომ რომ აი ჩვენი პაზლი შედგა. მომითმინა ესე თქვა, მივხვდა რომ რაღაცა მე მაგ რა მოგითმინა? აი თუნდაც ის რომ მე ქონდა ეცი, არ ვიცი რამდენად ახლა საჭირო ამაზე საუბარი, რაღაცა ძალიან ოჯახურ იმას. ხო. ხვა ჩემ ქმარს უყვარდა სუფრა და დალევა ძმაკაცებში. ხო. მე არ მომწონდა ძალიან რამდენს. ვაიმე უკვე რამდენი ჭი ვუთვლიდი რამდენი ჭიქას და მე ესე ვაკეთებდი გეყოფა. გეყოფა. აღარ გინდა ნუ ღარ დალევა წავედი და ეს ღიზიანდებოდა გაიგე და ეხლა როგორ იყო იცი რომ გაჩერდი და რაღაცა და აი ამას ვერ ხვდებოდი და მე აი ეხლა მაგალითად დალევა გიდა დი დალიე, რამე არ მოხვა? არ არის პრობლემა. შეგუა ნასომფრინა. არა. აბესო, 25 წელი შემისრულდა მეც, მე და ჩემს მეუღლეს. არ არის ეს პატარა ამბავი, რომ ერთი და იგივე ცოლს გაუძლო? 25 წელია ზიხარ. და კიდე 125 ასე ვაპირე პირადად მე. ისე ძალიან რთული არ არის შენი გაძლება? შეუძლებელიც კია ჩემი გაძლება, ბევრი მიზეზის გამო. თქვენმა მეუღლემ დაგაჯერათ იმაში, რომ თქვენ ხართ გაუსაძლისი და ის უძლებს და ამისთვის ელოდება ჯილდო. ნინო, გაჩერდი ახლა. ჩემმა ცხოვრების უნერ. მე ასე უნერ გავ ჩემ მეუღლეს, რომ გაუსაძლისია და ის თელი ცხობა ბოდიშს მიხდის მაგის გამო. არა, მე ბოდიშს არ მიყირი. ჩემი გაუსაძლისობა რო გადაფარო. ბოდიში რო გაუსაძლისობა რას გულისხმობს, იცი რა? ძალიან თულია ჩემისთანა კაცი სატანა რა გაგებით ვამბობ იცი? მე კაცი სატანა მარტივი ნუ გამარტივე. არა, რატომ აი გია სატანა ძალიან მარტივი მეგონია. რას მეუბნები ეს? არ დაიჭერო. მე სულ მგონია რომ ცოლი რომ მოყავდა, შენ გქონდა რაღაცა პირობები, რომ შენი ცოლი უნდა ყოფილიყო ესეთი, ესეთი, ესეთი. აი 18 წლის ვიყავი, რა პირობები უნდა მქონოდა? კაცრი ხარ ოჯახში. არ უნდა იყო იმ ოჯახში, სადაც მამაკაცი არ არის მკაცრი შვილთან მიმართებაში და შვილთან ურთიერთობაში, ცოლთან მიმართებაში მკაცრი, მაგრამ სამართლიანი. მე მეეჭვებამ რომ აი ესეთი ოჯახები რაღაც მოკლედ კონსტიტუციასავით ყოფილხარ რაღაცა სულ ანუ შენ ქალისა და მამაკაცის თანასწორ უფლებიანობა შენთვის ეს გამორიცხულია. იქ სადაც კაცი არ კაცობს ოჯახში და თავის საქმეს არ რას ნიშნავს? რას ნიშნავს განგიმარტო ძალიან მარტივი გასაგები? კაცი არ კაცობს, რას ქვია? უპასუხე. დაიცა ჯერ თქვა და მერე მიპასუხე. ნინო უპასუხე. მომართალი თქვა ნინომ ის რომ შემომტანი მივედი თუ აი ინდონეზია ლიზამბობ და შემომტანი ოჯახში იყო, ასეთი ყოველთვის ასე იყო. ახლა ბოლო 10 წლის განმავლობაში დაგვემხობ ჭყალებში თავზე ყველაფერი და ქალი გახდა შემომტანი ოჯახში, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო პოლიტიკის არასწორი აღაცების ბრალია ეკონომიკაში. ყოფილა შემთხვევა რომ შენ ფული არ ქონდა და შენმა ცოლმა შემოიტანა ფული სახლში. ჩემი მეუღლე მუშაობს, არის ერთ-ერთი ქსელის მენეჯერი და მას აქვს ხელფასი. Ну, ყოფილა შემთხვევები რომ ხო, ბედნიერი ოჯახის ფორმულა არის დათმობაში, თქვა ეს უნდა მეთქვა წერა. დათმობ რაღაც რაღაცებს, იქნები კარგად. გითმობს გუგა ხშირ შემთხვევაში? ჯერ გისმენს ბესო. მანუ მეთქვა რომ გუგა ხშირად მითმობს, ხოდა ჯიგარია. აი რო გითმობს, იმიტომაც ხართ 25 წელი ერთად და კარგად და ბედნიერად. შენ გითმობ? აბა კაცმა უფრო მეტი უნდა დათმო. აი, კაი, ეგ მომეწონა. კაი და ამაღლდა ჩემ თვალში. ამაღლდა, ხო? ჯერც ადახა. აი, კიდე უფრო მეც გეტყვით, ხშირ შემთხვევაში სწორად გამიგოს ახლა საზოგადოება, იმასაც კი ვამბობ, რომ ქალები როცა ღალატობენ ქმრებს, ხო? მეუღლები, ეს კაცის დანაშაული უფრო ვიდრე ქალის. გეთანხმებით. ორივე ვაი. აი კაცი რო ღალატობს ცოლს, ეს როგორი კაცია? გიღალატია ცოლისთვის? რას გიღალატი? მე სამშობლოს არ მიღალატია, დავიწყოთ აქ რა ცოლს. გამოვიდეს ერთი ქალი და მითხრას რომ მესოსთან უღალატია ჩემ თავი. ახლა ვინ გამო შეიძლება ისეთან ქონა უპირატობა რომ დამალავს. დამალავს? რატო დამალავს? ცოტაა ისა? არ ვაპატიებ, არის ღალატი და ტყუილი.
Studiaši kali romelic besostan icva. Čujem taši, Andrus. Dres skandal. Čujem taši. Ем боло со овака вичаче да ми гони. Ара мео. Ме уко асакши вар, а верафт вер гамаквирвеб. Ия, шен та рогор ари, гагичта претензиеби имис шемдег рац гакеви цолат. Ара, ар гамченя претензиеби. Шен ишна ара гак мартан. Ара. Mi guardi se ti rogori cari, da ara peri se ti ara, krazet me ragazza problema še ile bam kondesta. Quella per ta nerta tag mucitaro mak zalian kai profesia im hrvi rog širat ma inz gwenat reba ert maneti. Es mo net rebis momenti zahan kargia. Gaten da, quella peri ajurši, ja? Ara, es ajurši rogorari, jer se ti zoga ta tiset kwek anjaši utzhorov tu ajurši verari, quella peri. Goni aro zog jer cqeli tviton bevram mes zali ta čeba holme. Ari, anam da mi amzru, ihuj zeben, cutha siad zeda, gadam debi ես մատի նեգատիվի Հեջույանի առախար Արավար մետ հիտոն էխը, թումայ եչույան էր, ոգոր արավար եչույանի, ադամիանի վարդա էխա։ Իշույատատ խետավտ էրտման էտ։ Իշույատատ կե արխետատ, ու մետ ես ծիլատ, պրոպեսիամակ ես է թիրո, թու մաստավլեբ էլ մայիցիսրո, դիլիս Մարդլայի մասավիտվար, զոգջետ սիգնեմ ույթ ծխորովտ չեմ ոտանձը, թու ես մեոր է ադամիաս արես միս ռապրոպեսիս աշենի մեոր է նախևարի։ Իկ հավությունել բլատ մողտեպա կոնվլիկտ, իմ տոմ կիարարո Բերիստույս է զանահուտ անելի մոմենտի է, ոլդվիս ուծաղտեք իտա էրտրամ ես, շեիցլի բամ սախիով, մամ սախիով սուեր գաղուգոս, դա գաղուգոս, դուկատ ինժիներ մշենեբել մատա, իմ դենի վիծախ ես ինժիներ մշենեբելիրո, պրոպեսիտ Da, hlubit majnicu, da je to da vis mi hlubi. Da majnicu liro, očakši lideris funkcija, tunda kals kondes, elaneri, unari, liderovisa, unda agrznobinus, kacro, isaris ciljeri pirovneba, isaris tasakrdeni, da isaris lideri. Realušem tkovaši, tu aset najra taec oba, mašin mohteba očakši harmonija. Tugindar očakši da angrio, Իրվելի վեց ամեպիտան ու դայիցխո պրետենձիևի։ Միսի ոջախի սևրեմի շեսախև, միսի ռաղացա խասիատի շեսախև դա։ Թուկ ռաղացներատ գադալախավ ամ սիտուասի ասիցի խվելազեր թուլի արի շեջովիս պերիոդի։ Ցոլսադակ Սվիս ուկե մեգովրովիս գրնովա, դարոդեսաց խտեպա, այս թանասցորովա, դա այս բալանսի խտեպա ոջախշի, մաշին ուկե ոջախշի հարմունիյատ։ Հոգոր պիքրովտ, սխովրեպիս բոլըմ դե, թու շեիցլեպա ծոլքմարս ուկարդ Հելի ծխովրեպա իծխովր է սերթաց սամի շույլի խավդատտա, ովոլդուս էրթրամես մարի գյովդա, սատա ծավնած ավիտ է շենիք, մարի կոլգան ու դակաղվ է թանով։ Դա ձան բեր իր չեմ է բիմա կվիյանց Իսե մեր միրջևնիա մեր ուղլ է դավասապլավոտ, դա մեր իխով պեղսետ դամդկարի սամի ոտխից էր։ Հատո, իմիտորով իս վերգադայիտան շեն ծիկտելց։ Հոդարով վերգադայիտանով սատ չեմիլի ամխելը մեր գադավիտան, դա ակետան Սոլքմարձերով ճամովարդ է խարա ուջախսին, սատաց տամաշով ծոլքմարձրա, սատղաց սիսարտղելաս միղմա, դա արի կերտի սենա, կատացխ է տարեսորի սարի, ու դեսաց կոցնիտ, չո են, էրտմանեց տաղխլովի տատից ուտի գձել դեպա, ա Աթից ուտի կոցնա ոպտիտ։ Հո, էրտից ուտիտ, խո, դա մա գիտխատ։ Դա էխա, ռեպետիցի եմի, խո, արի արա, արիրո,
არ შემოდის, შემოდის ადამიანი და რეჟისორიონება აღარ ვარ გადავიდა შემოდი, ხო? აი რაღაცა ვარიანტებია რა, მილიონი ღამეებს ათენებდა. ძალიან კარგი გამომივიდა რა. აი დრო ვიშკა ჩანიშნული რომ 100 წუთი. ტურუაზის დარბაში ხარდებით და იქ რაღაცა ეხლა ვერ მოვყვები მთელ სპექტაკლს, მაგრამ იქ საჭირო იყო და ეხლა ისე ახლოს დგავართ ამ სცენაზე ვარ გესმის რომ ასეც ვერ ვიქნებოდით რომ ვითო მარკუსი თუ რეპეტიციაზედაც კოცნაობდი? ხო, ნუ არის ეხლა ასე. არა, თვითონ ითხოვს ხოლმე რომ ამკოცეთ ეხლა ერთმანეთს წესიერად. ხო და მოკლედ დიდი ხანი ვდგავართ ეხლა. კაცო ღამეებს ვათენებთ გესმის რეპეტიციაზე. ერთი ღამე, ორი ღამე, მთელი თვე იდგმება სპექტაკლი. რატომღაც გაჯანჯილდა ესენა. ებიჯო თქვი? არა. კაცო, ნენელა ვატყობ რომ. ია ცოტა რაღაცა იმაში ფორმებში მოდის რა. რა ხდება მეთქი და. ეხა იმდენი აურზაურია იქ საპრემიერო თურმე ეს გათხოვდა. ცოტა ხნის წინ ჩვენ არ ვიცით და ფეხბურთი მეთ არის რა და როპიკოს ეუნები რა კაცო. რა ხდება ვერ გავიგე. მე მკოცნი შუაქარი სად დადის ეს კაი. როდი სად ასრი? პირველ საათზე თეატრიდან გავდივართ, 2 საათზე რეპეტიცია იწყება, მოვდივართ ერთათავად. სად დადის და აგაშინა ღმერთმა შენიერი ბავშვი ყავს და კარგად იყოს, იმიტომ რომ დავეთან ხო. ბავშვი სტუდიაში. პატა, შენთან რა ხდება? ჩემ შემთხვევაში ვლაპარაკობთ, მე სულ კონფლიქტები მაქვს რა. კრიზისული პერიოდი თუ ხონია? მე სულ კრიზისული პერიოდი. სულ. ყოველთვის მე ვარ ასე ვთქვათ, მაინც დამთმობი რა სიტუაციის, იმიტომ ყველაფერი არის ჩემ გამოხდება, იმიტომ მე არა ვარ სახლში. შესაბამისად ეხლა არის მისგანაც ხო რაღაცა, უნდა ყველა ადამიანს რო იყოს ეხლა იყო რაღაცა პერიოდი, როცა არ მუშაობდი, დაუშვათ რაღაცა პრობლემა, ვიყავით სულ რაღაცნაირად, მე უცბად ისე მოხდა. იცი, მე მგონია მაინც რომ თავი არის ის რაც არის რა, ეხა ახალს არაფერს არ ვიტყვი. ორ ადამიანს უნდა უყვარდეს მაგრად ერთმანეთს, რაღაცეებს გაუძლოს რა. გულის ტკენას არაფერი არ უნდა, აი საერთოდ არაფერი არ უნდა რა. ერთი დაფიქრებული სიტყვაც და დაუფიქრებელიც ჩაულებრივ შეიძლება გაგიგლიჯოს გული, მაგრამ არ შეიძლება არ არის ხო ასე ადვილი და არც რთული ამავე დროს რა. გააჩნია ვინ დათმობს, როგორ დათმობს. მე ხა საერთოდ სულ ყოველთვის ვიყავი შეყვარებული და ეხლა ეგეთი ვარ რა. აი ადამიანები ძალიან შეიძლება როცა შეცდები რომ ბოდიში მოუხადო? მომიხდია კი, როგორა შემცდა ეხლა. მე ვერ დავდებ რა ნამდვილად თავს რა. რაში შეცდი? რა ვიცი ხა, იყო რაღაცეები რა, მე ასე ვერ ცხოვრობდი რომ რაღაცა ისე რაღაცეები მქონდა, რაღაც რომანები, რაღაცეები გაიგე. რა ქონდა? რომანები რაღაც. ნუ იგონებ ეხლა რაღაც. ხო, მაგრამ მე ვლაპარაკობ ამას. მაგრამ ეს არ იყო ნამდვილი პაატა. არა, მე ვლაპარაკობ ამას, ანა მოვიყვანდი ხო, სწავლად ხო და. ეხლა მეც ეხლა გასტროლებია, მიდიხარ ერთი თვე. ეხლა მე იმას ვერ დაუფიცებ ერთი თვე, სადღაც ეხლა გინდა იქ, სადაც გინდა იყო. იცის ხო ადამიანმა შინაგანად და ამაზე არიწევს ლაპარაკი, ხა რომ წახვალ იცოდი აბა არავის და დარწახვით. ხა ამას რომ გეტყვის უკვე დამთავრებულია ლაპარაკი. ლევან, ოჯახში ქალი უნდა იყოს ლიდერი თუ კაცი? მავის, ეგ ინდივიდუალურია, მაგრამ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესეა, რომ ლიდერი უნდა იყოს მამაკაცი რა. ლევან, შენ ყოველთვის ლიდერი ხარ ყველგან? ლევანს თუ ისე უნდა იცოდე რომ ლიდერია. მე ყველგან სადაც ვარ ვთილობ რომ ვიყო ლიდერი. ანა იმიტომ რომ ამ პარტაუნებიდან გამომდინარე არა, არა უბრალოდ ეს იმ საქმესაც ჭირდება, სადაც სხვაც არის ჩემთან ერთად ზოგადად. ჩემი მოსაზრება გია ის რომ მამაკაცი უნდა იყოს ლიდერი, მე ეს არ თვლი რომ ყოველას ოჯახში ესე უნდა იყოს. მე მაქვს ჩემი ინდივიდუალური გადაწყვეტილება და ლიდერი უნდა იყოს ღმერთო ჩემო. მე ვთვლი რომ ესე უნდა იყოს ჩემ ოჯახში. დღეს რაღაცა მართლდინებასავით ის ეს მომენტი და გამოჩნდეს ლიდერი ქალი რო შენზე მოახდინოს გავლენა. აი მე ვოცნებ მაგალითად. ქალი, ნუ ხა არ ვიცი გამონაკლისები არსებობს რა თქმა უნდა და ყველა ეს თავისი აზრი აქვს, მაგრამ დამიჯერეთ ყველა თანახმა იქნება თუ იქნება სახში ჩემი ჩათვლით ლიდერი კაცი, რომელიც ყველა პასუხისგებლობას თავის თავზე აიღებს, მე ამარიდებს ყველაფერს და გონები ჭკლეტას და რაც უნდა ისქნას და რა, აი რას ნიშნავს ლიდერი, რას მიბძანებს რომ ახლა დილას ადექი და საღამოს, თუ ის კაცი მართლა ლიდერია
ლიდერსა და ფსევდო ლიდერს შორის რა განსხვავება? იცი, ფსევდო ლიდერი, რომელიც არაფერს არ აკეთებს ცხოვრებაში, არც არაფერს თავი არ აქვს. ფურცელზე დაწერილ ლიდერს არ გულისხმობ მე. ფაბაკუნებს და ხალო შენ დროზე სახში მოდი და ბორში სადარი, ეგეთი კი არა, რომელიც მართლა იღებს პასუხისგებლობას. ჭკვიან და კარგ ლიდერს არც ყვირილი უწევს, არც ტერორი უწევს და არაფერი. ის ისე აკეთებს ფუნქციების დელეგირებას, რომ ყველა თავისი ადგილი იცის, არავის პროტესტის გზნობა არ უჩდება და სისტემა მუშაობს გამართულად. ყველა ქალბატონს უნდა ვკითხო, ლიზა, შენთვის მოურთმევია მეუღლეს ყავა საწოლში? როგორ არა? ნინო, ვაიმე, ერთადერთხელ მომართვა ეს 4 თუ 5 თვის გათხოვილი ვიყავი და 15 წუთში მეთქე ხო კარგად არის ეს ბიჭი თქო და 15 წუთში მეუბნება რომ საძმაკაცო ვიღაცა ნაშები ყავდათ ვისთანაც გულაობდნენ ასე თქვა და იქ მიდიან და უმეცწავალ რაო და ყავა რომ მოგიდა იმის მე ავუბძალე ყავის მოტანა სოფო ყავა არ მოუტანია, მაგრამ საჭმელი ძალიან ბევრჯერ. ეხა განსაკუთრებით ამ მდგომარეობაში. მე სხვაგან და მე იძულებული გახდა სასტრაფოდ მოეკითხა იქ სადაც მე ვიყავი. ერთჯერ ადი ღალატი, საგულაოდ იყვნენ ბიჭები. როგორ ფიქრობ, საპატიებელია როცა ქმარი, ნუ ერთჯერ ადი ღალატი ხდება ხოლმე? იცი რა არის, როგორ გითხრა ეხლა მე ფაქტი ხელში საწოლში არ დამიჭერია. სავარაუდოდ უშვებ რომ ესეთები იყო. მე თვითონ ეხა Facebook-ის პაროლი მოცემული მქონდა და ვიღაცა მოცეკვავე, მახსოვს თავისთავად პირდაპირ თავაზობდა მოვა სამსახურში მე პასუხობდი ამაზე და მე დაგირეკავე ხო და დამირეკე მეთქი და მირეკავს მეშინ რა გინდა ქალო მეუთხარი აგერ არის გუგა და თუ გინდა ელაპარაკეთქო გაიუქმა თავი ყველაფერი და მე რო ვუყურებ რა დონის ეხა მე რაღაცა ორი კვირა მომცა რომ მიდიო იხალის და მე საერთოდ გააუქმე მაგის დედაცო ისეთ აი სრულად მზად არიან მომსახურებისთვის სამსახურის გამო ტუჩის გაზდის გამო ფულის გამო ვიღაცა მოცეკვავე იყო ლიპოსაქციას ხო გამიკეთებ და მე ისეთი ის ვიცი და ესენი და არ მაგათ და მე პასუხობდი ამყები ხუმრობაში და რა იცი სიხარულო ესეთი მეუთხარი და რა იციო რა იცი მე რო არ ვიცი არა მე ხوار დაკრდი გუგას მაგილად პასუხობ და მე ყოველჯერ ზეუნები კი ბატონო დაგირეკო დამირეკე და მე ბატონო სოფო, ერთჯერ ადი ღალატი ღალატია თუ არა? ჩემთვის ღალატია. ლაშა. ეს საოცარი რაღაცა მინდა. დაჩაგრე, მაგრამ არა უშავს. დაიწყე. ჩემმა მეუღლემ, ჩემმა ქალმა მე გადამარჩინა. საკმაოდ დიდ წუმპეში ვიყავი ჩასული. აი მართლა და ორი წუმპე ხა როგორც აი როგორც პატამ თქვა ვინმე გაიჩინე სანამ არაფერი არ მithქვია რა ფოგი დაპიტაკე მე არა კაცო და დღეში რაც ხოლიხარსო რომანები და რაღაცა და რა ლევან ვინმე გაიჩინე ლაშა ნაშა ლაშა ლაშა აი მე სანამ ჩვენ შევუღდებოდი მანამდე საკმაოდ დიდ წუმპეში ვიყავი მართლა წუმპე ერქვა ახლა ამას რა არის წუმპე თქვი კაცო? აა კაცო მეტი რა გითხრა ახლა წუმპე რას ნიშნავს? მე ვიყავი კაცი ყველაფერი ერთად. კაცთან მივართებაში ცოტა მოვიკოჭლებ და სვავდა. აი მართლა 2 წლის განმავლობაში აი ესე ამომათრია იქედან და მამობა მას დილათენდებოდა იმითი რომ აი მე რომ ივწერდი როგორა ხარ და იქიდან მოდიოდა ისეთი ლაღი ჩვენ ხო თანადგომა გესმის აი მე ერთი რამ შემიძლია თქვა მე მაგალითად ბედნიერი ვარ ოდესაც აი რაღაცა პასუხისგებლობა მაქ ჩემ დაწილად ხო უფრო ვაორმაგებ იმას ოდესაც ორ ადამიანს ერთმანეთი უყვარს იქ პატიებაც არის, იქ თავის დახრას არის, იქ მიტევებაც არის. ოღონდ ისეთი მიტევება არა, ერთხელ და ასე შემდეგ. ბატონო, ლაშა, გაპატია მე. ძალიან ღალატიც გაპატია? არა, ღალატი ახლა ჯერ ასეთი სიტუაცია, რა ვიცი, არ ყოფილა და თუ იქნება ესეთი სიტუაცია, მაშინ გაპატიებს ეს. შემოდნებს და ამბავს მე თვითონ გავიტან გარეთ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ნახეთ, როდესაც ქმარი ყავს მსახიობი, ხო? მე ვიცი, რომ ლაშა იყო უკრაინაში 2 თვით წასული გადაღებაზე, ხო? აი როგორ ფიქრობ ეხლა ქალს? ლაშა ამ დროს დაიჯღანა. არა, არა, მე ესეთი რაღაცა ჰიპოთეტურად, თეორიულად, ხო? როგორ ფიქრობ ეხლა დარჩენილი ცოლი ოჯახში არ ფიქრობს რომ ვაიმე უკრაინაში ეხლა იქ ხო წარმოიდგინე რა ხალები დადიან
გადაღება, ეს მაღალი ქართველი გრუზინ პრიехал, ახლა ხო წარმოგიდგენია, ეგ როგორ გაუხარდებოდა. ორი თვე გამსუქნებით ეოდა. გაუხარდებოდა. როგორ ფიქრობ შენ? უშვებდა აზრს, რომ იქ შეიძლება რაღაცა. რა თქმა უნდა უშვებდა, მაგრამ იცი რა არის, სადღაც, სადღაც ალბათ გამართლებულია ქალის პოზიცია, ზოგჯერ აი სირაქლემის პოზიცია, ხო? მე ხო არ დამინახავს. ამიტომ ნუ არ არის, არაუშავს. ჩემთან ჩამოვიდა ოჯახშია, შვილები უყვარს. რამე მოხდა, არ მოხდა, მე ხო არ ვიცი. მე მაგალითად იგივე ხა ნინო ისე დაიწყო რა. ძალიან თავდაჯერებულად რო არის მაგალითად ოჯახში ლიდერი და გუგა ხელის გულზე ატარებს. ოჯახში ლიდერი ვარ თქო, პირიქით ამინდა გამოჩნდა. მაგრამ სასულელია, ჩემი სიხარულო. იცი, ერთი წამით, ერთი წამით. ნუ ესეთი შთაბეჭდილება დარჩა ბოდიში. მაგრამ ბოლოს თქვა რომ მას ძალიან აწუხებს მაგალითად როდესაც ვიღაც უცხო ქალები, ესე თქვათ მის ქმარს წერენ რაღაც ესე წერილი. ანუ მაინც, მაინც გასაგებია რომ მაინც ქალები ყოველთვის უნდა ვიყოთ, აი როგორ იცი, უნდა გვეჭიროს პულზე ხელი, ხო? რატო? იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენს მამაკაცებზე შეიძლება იყოს ვიღაცა ჩასაფრებული მეტყველებელი. მოტანილია რაღაცა. არა, არა, რაშიც. მაგრამ მაშინ რატო გაგაცრა? არა, მქონდა როგორ გუგამ გამიკეთებია. რა საჭირო იყო ფეისბუქის გუგამ გამიკეთებია მისი ფეისბუქ გვერდი და სარეკლამო გვერდი. და მიყევი და წაშალეო და ამ დროს მოდიოდა ეს ისი და რა უყო გუგამ, რა ვიცი, ერთი მაგათი დედებიცო და რო ჩავხედ ერთ ორს გავეხუმრე ასე და უბრალოდ მე ჩემს არც ვიტ კი ბატონო მე ცოლი ვიყოფილიყავი ჩემო სიხარულო გუგას 100 ქალი ყავს დღეში გახტილი და ჩახტილი თავისო და ყველაფერს თავაზობს დედამიწის ზურგს ყველა ქალი არის ეჭვიანი უბრალოდ ზოგი ამას გამოხატავს და შეიძლება ფეისბუქ პაროლი გუგას მთელი ცხოვრება აქვს მაგანე ორი კვირით მომცა გაასუფთავე და მიმიხედაო და ჩემი ფეისბუქ პაროლი გუგას გახსნის დღიდან აქვს ანუ მე რასაც ვიცი დღეში 100 ყველაფერი იცის გუგა არც მე არ მაქვს კეთილი. შეხვედრის წუთიდან მომთხოვან. ახლა ისე გამოდის, რომ თითქოს ქართველი კაცის ბუნებას ხა, ოხ ეს ქართველი მოღალატე მამაკაცები. გამოდის ისე, რომ თითქოს ეს ქართველი კაცები აუცილებლად აი ესე მხარდაჭერილად მოღალატეები, აპრილ თავიდანვე მოღალატეები არა, ვინთქვა? არა, არა. თემა პირიქით ვამბობთ, რომ არა. პირიქით ვამბობთ, მაგრამ ეს როგორ არის მოღალატე და როგორ? მე? ვანი, გაგია ეს პროვოკატორია, არის ცით რომ პროვოკატორია. ხო, და ვიცი რა პროვოკატორია? მე ამისთვის. მე არც ვიცი, მე მხოლოდ თეორიულად ვიცი ღალატი. აი, შენ 4 ცოლის პატრონი ამბობ. მე რამ ნიშნულობა? ეხა მე შენ ხმე ხო? ყველა ცოლი პირველი იყო, რო იცოდე.